ამერიკული ფეხბურთი შეერთებულ შტატებში 1972 წლიდან ყველაზე პოპულარულ სპორტულ სახეობად ითვლება. საქართველოში უკვე მეოთხე წელია, რაც ამ სპორტს მიმდევრები გამოიცდნენ. შევკრიბეთ ბიჭები, გავაკეთეთ ვარჯიშები და მე სულ რამდენიმე ხანში გავაკეთეთ უბნების ჩემპიონატი ჩავატარეთ საქართველოში. სადაც იყო სულ 4 გუნდი გამოვიდა უბნების ჩემპიონატში. მაგრამ მომავალში მე ჩვენ შევედით ასევე უნივერსიტეტებში და დაუწყეთ უნივერსიტეტებში გუნდების ჩამოყალიბება. ასევე ჩვენ მქონდა თამაში ამერიკის საზღვაო ფლოტის ჯარისკაცებთან, რომელიც ორჯერ შევხვდით მაგებს და ორივეჯერ შევძლეთ დამარცხება ამერიკის საზღვაო ფლოტის ჯარისკაცებს. როგორც კი გავიგირო სპორტი შემოვიდა საქართველოში, ეგრევე დავინტერესდი, ძალიან მომწონს საერთოდ ეს სპორტი და მივედი უკვე 3 წელია, 4 წლამდე არის უკვე რაც ვარჯიშობთ, თამაშებით ჩავატარეთ, რაღაც პატარა ტურნირები იყო, ამხანაგური მატჩები. ძალიან კარგი სპორტია, ასაცაცებელი სპორტია, საყურებლებთან კარგია, მე ბრძოლი რაც თავარია და ყველას მომწონს და თავარი არის გვერდში დაგვიდგენენ და ცოტა დაფინანსება რო იყოს, ჩემი აზრით უფრო მეტად განვითარდება საქართველოს სპორტი. იმედია ბიჭების მონდომება დაფასდება. საქართველოსში ამ სპორტის სახეობას მეტი ყურადღება დაეთმობა და ქვეყნის სახელის გატანა საერთაშორისო ასპარეზზე ამ კუთხითაც შეუძლებს.